თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის სტუდენტებისა და რექტორის დაპირებული დებატების დაწყებამდე საზოგადოებრივ მაუწყებელთან აშკარად მაღალი ინტერესია. საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი სტუდენტის სტატუსი აღვიდგენენ თუ არ აღვიდგენენ. აქ მნიშვნელოვანია ჩვენი ღირსება და ჩვენი ღირსების შელახვას არავის ვაპატიებთ. ველოდებით ბატონ გიორგი შალუტაშვილს და იმედი მაქვს ძალიან დიდი რომ მოვა. იმედია არ შეეშინდება. რაც შეეხება მინისტრის განცხადებას რომ შანსი მოგცა და ჩვენ ამიერიდან ბრწყალებში კარგად უნდა მოვიქცეთ. ჩვენ კარგად ვიქცეოდით აქამდეც. უსამართლოდ და ალოგიკურად იქცევიან თვითონ. სტუდენტების სტუდიაში ოვაციებით შეაცილეს. გიორგი შალუტაშვილმა თოქ-შოუში მოსვლა ვერ გაბედა და საკუთარ სტუდენტებს დაემალა. გადაცემაში, სადაც სტუდენტებს მისთვის ცილისწამებაზე პასუხები ჰქონდათ, რექტორი დისტანციურად ჩაერთო და მხოლოდ ის თქვა, რომ სტუდენტები სასწავლებლიდან არ გაირიცხებიან, თუმცა ლეგიტიმური პროტესტის გამო გაფრთხილება ძალაში დატოვა. მე მივიღე პრინციპული გადაწყვეტილება, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა სტუდენტს ორშაბათიდან უკვე აქვს საშუალება გააგრძელოს სწავლა უნივერსიტეტში. ხელისუფლების მიერ მართული ხალხის ტელევიზიაში მოვლენების ასე განვითარება ცხადია მოსალოდნელი იყო და აჩვენებს, რომ ვასილ მაღლაფერიძის განცხადება თითქოს პირველ არხს გარედან არავინ მართავს ფუჭი სიცრუეა. სტუდენტებმა სახელისუფლებო პლატფორმაზე საზოგადოებას საკუთარი სათქმელი მაინც უთხრეს და გარეთ ისევ ხალხთან ნაწილობრივ მაინც გამარჯვებული გამოვიდნენ. როგორი ეთერი იყო, გაყოფილი ხარ? იმის ფონზე რა დროც მოგვეცა, ვეცადეთ რომ ყველანაირი ჩვენი სათქმელი ჩაგვეტია და აქედანაც ვიტყვით იმას, რომ სოლიდარობა ყველა უკანონოდ დაკავებულს ეთერი ხალხს და გადადგეს გიორგი შალუტაშვილი და ის ხუთი ადამიანი, რომელიც ასე უკანონოდ მოგვექცა და მოგვაყენა მორალური ზიანი. არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, რა გითხრათ? მართლა. როდესაც ეთერს ნახავ, მე თვითონ გამოვიტან დასკვნებს, მაგრამ იმედი მაქვს, ჩემი თანამებრძოლები კმაყოფილები არიან. ბატონო გიორგი შალუტაშვილო, ჩვენ ვერ დაგვამარცხებთ, იმიტომ რომ განა მარტო იმიტომ რომ ახალგაზრდები ვარ და სისხლი გვიჩქებს, იმიტომ რომ მართლები ვარ. და ბოლოს დავასრულებ. ძალა სტუდენტების შეგრძნებაა. სტუდენტი, რომელიც პოლიციის ძალით გამოყავთ უნივერსიტეტიდან, რომელსაც აჯარიმებს 5000 ლარით ადმინისტრაცია, რომელსაც ააგდებს შემდეგ უნივერსიტეტიდან, ის ნამდვილად მართალია. შეუძლებელია, რომ ის არ იყოს მართალი. ჯერ უნდა გაუქმოს ჯარიმები, რომელიც მათ უკანონოდ დააკისრეს და შემდეგ ბოდიში უნდა მოიხადოს იმ ყველაფრისთვის, რაც გააკეთა თავის უნივერსიტეტში. აქ წვენა რომ მოიხდის ბოდიში. მოუწევს. ერთ-ერთ სტუდენტს დაჯარიმებულს და გარიცხულს, თუ არ ვიცი დაჯარიმებულს თუ გარიცხულს, წამომცდა, ნუ გეშინია მეთქი. და ისეთმა გაგორებმა შემომხედა და ვაიმე მეთქი მაპატე არასწორი სიტყვა ვიხმარე, ნუ გეშინია ეს ხმა არ მინდოდა მეთქი. უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ თქვენ ხართ ჩვენ ვართ თქვენ გვერდი. ეს სისტემა როგორ შედის ხო აი ამ სასწავლებლებში რამდენადაც შეუშვებს მას ის ხალხი რომელიც იქ არის დასაქმებული ან სწავლობს იმდენად შედის აი ეს მანკიერი დაშინების სისტემა სხვადასხვა სასწავლებელი იქნება თუ ორგანიზაცია
ეს არის მართლა ცხოვრების გაკვეთილები, რასაც ჩვენ ახლა ხედავთ და ჩვენ აი უკვე ისეთ საერთო ბრძოლაში ვართ, რომ შეიძლება არც ვიცნობდეთ ერთმანეთს, მაგრამ ეს არის უახლოესი ხალხი ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთად, ჩვენ ერთ ბრძოლაში ვართ და ამ ერთობას როგორ შეიძლება ვერ გძნობდე ანდრო ჭიჭინაძე, რომელსაც იმის ოფსილა ყოფნის დღესდღეობით, რომ თეატრალური სტუდენტებს მიმართოს, ან ჯავახიშვილი ნიკოლოზი, რომელიც მიმართავს იქიდან, რა თქმა უნდა, სტუდენტებს ამხნევებენ, რა თქმა უნდა, თავისიანებს ამხნევებენ. თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის სტუდენტების მღელვარების ფონზე მოვლენები იმდენად ელვისებული სისწრაფით ვითარდება, რა მნიშვნელობა აქვს საიდან ვიწყებთ თხრობას. საიდანაც არ უნდა დავიწყოთ, ამ ისტორიით გამოჩნდება, რომ თანამედროვე თეატრისა და კინოს ქსელში ერთადაა გადახლართული ყველაზე გულწრფელი სტუდენტი და სისტემა მის წინააღმდეგ. გული მეტკინა ჩემი წარსულიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვიცი რამდენი ვიშრომე ჩასაბარებლად, როგორ მინდა ამ პროფესიაში ყოფნა და სწავლის და განათლების მიღება. ახლა უნდა მქონდეს ოსტატობა, უნდა ვიყო აუდიტორიაში და უნდა ვაკეთებდი ალბათ ეციუდს. მაგრამ ვდგავარ თეატრალურთან, მე აღარ მაქვს თეატრალურ შესრულს უფლება, იმიტომ რომ სტატუსი შემიწყვიტეს. უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ კონფლიქტი პროტესტის მქონე ახალგაზრდებთან კვირის დასაწყისში ხელოვნურად გაამწვავა. სტუდენტთან ბრძოლა სამართლიანობისათვის სათანადოდ ვერ უპასუხა. უკეთესი ვერაფერი მოიფიქრა. ტოქსიკური ნივთიერებების გამოყენებით უნივერსიტეტის დერეფლები შეწამლა და მძინარე სტუდენტები იქიდან ასე გამოდევნა. არანაირად არ ვიმსახურებთ არც ერთი ამას. ზუსტად ამ 93 დღის განმავლობაში ჩვენ ვნარჩუნებდით ამ უნივერსიტეტს ღირსებას, მათგან განსხვავებით და ჩემი აზრით ეთიკის საბჭომ ზუსტად ისინი უნდა გაასამართლოს, ვინც ამაში ხელს გვიშლიდა და ადმინისტრაციას და რექტორიც ამაში ხელს გვიშლიდნენ ამდენი ხანი. სასწავლებლის ადმინისტრაციამ პოლიციას სამჯერ გამოიძახა და პროტესტი ძალადობრივი გზით შეწყვიტა. 30-ზე მეტი სტუდენტი დააჯარიმებინა. იმაზე საერთოდ არ უფიქრია, საიდან შეიძლება ჰქონდეს სტუდენტს 5000 ლარი უკანონო ჯარიმის გადასახდელად. არსაიდან არ უნდა გქონდეს 5000 ლარი სტუდენტს ჩვენ მდგომარეობას რომ შეხედოს. სტიპენდიებსაც არ ურიცხავენ სტუდენტებს ამ უნივერსიტეტში. 6000 ლარიანი ვალი აქვს ჩემი კურსელის და დღემდე არ აქვს ჩარიცხული და საერთოდ საიდან უნდა გქონდეს სტუდენტს ეს რაოდენობა თანხის ჩემთვის მართლა წარმოუდგენელია. ესენი არიან, არ ვიცი მე რა ვუწოდო ამათ. ყველანაირად ჩაგრავენ, ყველანაირად არავის დროს არ უსმენდნენ და არ უსმენენ სტუდენტს. ეს მოვლენები მთელი კვირის მანძილზე ყველაზე მოულოდნელი ნამდვილი ამბავი იყო სისტემაზე, ახალგაზრდების წინააღმდეგ. სისტემაზე, რომელმაც თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის ხრიჭოებში ისე ღრმად შეაღწია, რომ ეთიკის ნორმების დარღვევის ბრალდებით უნივერსიტეტის ნაწილი პროფესორ მასწავლებლების გადაწყვეტილებით ეთიკის კომისიამ სტუდენტების გარიცხვის უმძიმესი გადაწყვეტილება მიიღო და ამ ფორმით წინააღმდეგობისა და პროტესტის კიდევ ერთი კერის ჩახშობის მცდელობა ჰქონდა. ეს რომელიღაც პირველ დღეს გავაკარით. მე მგონი მესამე თუ მეოთხე დღეს თუ არ ვცდები. კი, ეს არ ძვრება. არ ძვრება? არა, ძალიან დიდი წვალება მოუწევთ რა ესენი ააძრონ. რას გაჩვენებთ ეს სახეები? ეს სახეები მაჩვენებს ამ რეჟიმს, რომელიც აი ესე წირავს ხალხს. ესე ასახიჩრებს იმისთვის, რომ იმის გამო რომ სიმართლეს ამბობენ და იმის გამო რომ დგანან ქვეყნის სიყვარულით გარეთ. და აი ეს არის ის მექანიზმი, რომელსაც იყენებენ მხოლოდ და მხოლოდ ეს. ძალა, მეტი არაფერი. მოვუსმინოთ ეთიკის კომისიის ერთი ხელმომწერის პოზიციას. დასკვნებით თქვენით გამოიტანეთ. მე უნივერსიტეტმა და ადმინისტრაციამ დამავალა, რომ პირდაპირ და შემესრულები და ჩემი საქმე და გამომეტანა დასკვნა ობიექტური იმ შეფასების მიხედვით, რაც არის წერს კოდექსი, არის ჩაწერილი ამ ეთიკის კოდექსში. ობიექტური იყო თუ არა, მათი საერთოდ ქცევიდან იყო ეს გამომდინარე. რა ბედიელით სტუდენტებს, კი, ბატონ მერაბმა თქვა, რომ არ გაირიცხებიან, აღდგებიან თუ რასაკვირველია შეწყვეტენ აი ამ თავის პროტესტ. გამარჯობა. ქალტონ ქეთი ბრძანდებით? დიახ, სწრაფად ცოტა უკაცრავად.
მე ფორმულადან გირეკავთ ლიზავარ ციციშვილი და მინდა კითხოთ. არა, ფორმულასთან საუბარს არ ვაპირებ. არ გაწევდებოდეთ. იმიტომ სიცრუის გამო. და მაინც ჯერ კიდევ დარჩა ამ უნივერსიტეტში ცხადია პროფესორ მასწავლებლები, ვინც დარწმუნებულია, რომ როგორც არ უნდა დასრულდეს ეს ამბავი, თეატრალური უნივერსიტეტი ამ სირცხვილს დიდხანს ვერ ჩამოირეცხავს. ეს უნივერსიტეტი და ინსტიტუტი ყოველთვის თავისი შიდა განაწესით მოქმედებდა. სწორედ ეს არის ჩემთვის უცნაური, რომ დღეს აი ეს ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე, იმ საქმიდან გამომდინარე, რასაც ვემსახურებით, რო აღმოჩნდით ამ ორ მტრიალში, ეს არის ჩემთვის მიუღებელი. 10 ვინც დააჯარიმეს, 8 ჩემი სტუდენტარია. საშინელი შეგრძნება, გეტყვით, ძალიან ცუდი შეგრძნება. მოაბრუნოს საჭე და სხვა გამიღებად. ყველაფერი ეს ამის შედეგი არის. თავისუფალი ქვეყნა ჩვენ მივიდივართ ისევ ტოტალიტარულ ავტოკრატულ რეჟიმში. ყველაფერი კი ლეგიტიმური პროტესტით 80 დღის წინ დაიწყო. სტუდენტები 80-ზე მეტი დღე პროტესტის პარალელურად ყოველდღიურად უძლებდნენ ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ წნეხს. მათ ამცირებდნენ, აშანტაჟებდნენ და ყურს არ უგდებდნენ. იყო მუქარაც. შემოიტანა იმას შემოიტანა. რას ნიშნავს? აი, ეგეთი ის არის. კარები შემოიტანა რომელი კარებია? როგორ ნიშნავს? ქრიჩოზე თუ საჭმელი ბოდიში. იქიდან რაც არის კედელთან? ანუ საჭმლის გარეშე გვტოვებთ მთელი ღამე? თავიდან პირველი დღეები განსაკუთრებულად რთული იყო, იმიტომ რომ გვიწევდა ქვაზე ღამის გათენება. მაგრამ მე ჩვენი თანამოაზრეები გარედან დაგვეხმარნენ, გვერდში დაგვიდგნენ და ჩუმად შევიტანეთ ის ნივთები, რომელიც დაგვეხმარებოდა, რომ უბრალოდ ღამე ნორმალურად გაგვეთენებინა. ხან საჭმლის შეტანის უფლებას არ გვაძლევდნენ, გათბობის, შიგნით ვიყინებოდით ძალიან დიდი ხანი, მხოლოდ იმიტომ რთავდნენ მათობას, რომ გამოცდები მიმდინარეობდა. ძალიან რთული იყო, ძალიან ბევრი სირთულე შეგვხვდა, მაგრამ ამავდროულად თან ძალიან დიდი ძალა მომცა, როგორც მე, ისევე დარწმუნებული ვარ სხვა ჩემ თანამებრძოლებსაც. ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, მაგრამ როგორც ბევრი მსახიობი გვეუბნება, მათი დიდი ოცნება იყო აქამდეც, რომ რაღაც ესეთი პროტესტი გამოეთქვათ უნივერსიტეტში და აღეძრათ და თითქოს ჩვენ მათი ოცნებაც ავასრულეთ. ერთი კითხვა მაქვს, რამდენად ნერვიულობთ? არა და თეატრისა და კინოს უნივერსიტეტის დებიუტანტი მსახიობების პროტესტი ჯერ კიდევ გასულ წელს რუსული კანონის ხელახალი ინიცირებისა და მიღების დროს დაიწყო. ეს ახალგაზრდები ისედაც გაცდნენ სასწავლებლებს, მოძებნეს თეატრალური სივრცეები და პირველი შთამბეჭდავი თეატრალური ეწოდები და ნამდვილი წარმოდგენებიც ჰქონდათ. დროების არქივში დაცული ეს ჩემი რეპორტაჟიც აჩვენებს, რომ სცენაზე ბასრი და აქტუალური დიალოგები აქვს და ყველა დროს მათ შორის სცენაზეც ნამდვილი ცხოვრების ამბების კლასს მიჰყვებიან. პირველი პროფესიული ნაბიჯები აქვს ინტენსიურ გარემოში, რომელშიც ასე მძაფრადაა შემოჭრილი პოლიტიკური პროცესი და სისტემა. და კიდევ ამ პროცესში გამოჩნდა, როგორი სხვადასხვაგვარია პარტიის, პროპაგანდისტული და სტუდენტური ცხოვრების რეალობა და კიდევ ისის თვალნათლივ გამოჩნდა, როგორი მოუხელთებელია გაბრაზებული ახალგაზრდა და როგორ ეშინია სისტემას ყველა დროშიც და ახლაც მართალი სტუდენტის.